იმისათვის რომ ფიზიკურმა პირმა და ამ ხანაგობამ საკუთარი საქმე წამოიწყოს, სახელმწიფო დაფინანსებას სთავაზობს. პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული აწარმოეს საქართველოში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის განხორციელება მიმდინარე წლის 15 მარტიდან დაიწყო. რეგიონში ცხოვრების მოსახლეობას ეწლება შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს ბიზნეს იდეების კონკურსში და რაც გამოიხატება იმაში, რომ მიიღოს როგორც სამეწარმეო აქტივობისთვის საჭირო ფინანსური მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან 5000 ლარის ოდენობით ერთმე წარმოების სუბიექტზე და ასევე სიღრმისეული ცოდნა თანამედროვე ბიზნეს პრაქტიკების და ზოგადად თანამედროვე სამეწარმეო საქმიანობის მართვისა. პროექტში ჩართვა საჯარო მოხელის გარდა ნებისმიერ ფიზიკურ პირს შეუძლია. ბენეფიციარის ბიზნეს იდეის გამარჯვების შემთხვევაში მას სახელმწიფო დააფინანსებს. ადამიანები, რომელიც სახლში არიან, აქ რაღაცა იდეა ეთქვა, რაღაცა უნდა მოგსოვოს და არაკნედლეული. აუ თქვა, რაღაცა უნდა მოაშენოს და არაკემის თანხები რომ შეიძინოს. ეს გათვლილი არა ერთჯერად მომსახურებაზე, არამედ ისეთ საქმიანობაზე, რომელიც რამდენიმე წლიანია და რამდენიმე წელს მოიცემს მოგებას ამ მოსახლეს. არის ძალიან კარგი პროექტი, ძალიან კარგია, თუ ჩაერთობა ჩვენი ეს მცირე ფერმერები. ეს არ ზღუდავს, რომელ სფეროში იქნება ეს დაფინანსება, ეს 5000 ლარი, ეს არის სახელმწიფოს საჩუქარი, თანადაფინანსებით, რა თქმა უნდა, 1000 ლარი უნდა ჩადოს თვითონ მცირე მეწარმემ და ძალიან კარგია, იმიტომ რომ არიან მოსახლეები ძალიან ბევრი სოფლებში, ქალაქში, უნდათ რაღაცის გაკეთება და რაღაც საწყისი თანხა. შეხვედრას ბორჯომში ადგილობრივები ესწრებოდნენ, ბევრმა მათგანმა პროექტში ჩართვა და ბიზნეს იდეების კონკურსში მონაწილეობის სურვილი უკვე გამოთქვა. თუ კი დახმარება იქნება და ხელი შემიწყობენ, მე დიდი სიამოვნებით, ესე იგი, დავამუშავე მისას, მოვიყვამ რაღაცა მოსავალს იქნება თუ ხელი იქნება. ამ წუთში ესე იგი ვერაფერს ვერ ვაკეთებ. არ მაქვს იმის საშუალება, რომ რაღაცა რამე გავაკეთო. ანუ აპირებთ, რომ ჩაერთოთ ამ? კი, მე ვაპირებ, რაღაც მომისმინე დღეს, მინდა რომ ეს მიყვი ამ საქმეს. პროექტს მეწარმეობის განვითარების სააგენტო პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს. შეხვედრაზე ადგილობრივებს საშუალება ჰქონდათ კითხვები დაესვათ და ამომწურავი პასუხები მიეღოთ. განაცხადების მიღება 5 მაისამდე გაგრძელდება.